საავტორო უფლებათა ასოციაცია საქართველოში მოღვაწე რეჟისორების უფლებებს დაიცავს. მემორანდუმი ამ სახის თანამშრომლობის შესახებ დღეს საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციასა და თბილისის ოპერისა და ბალეტის აკადემიურ თეატრს შორის გაფორმდა. სალიცენზიო შეთანხმების თანახმად დაცული იქნება იმ რეჟისორის საავტორო უფლებები, რომელიც ოპერისა და ბალეტის თეატრთან თანამშრომლობს. ეს არის მთელ მსოფლიოში აპრობირებული ძალიან ცივილური მეთოდი საკუთარი საავტორო უფლებების დაცვის. ამიტომ ეს დღე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ახალი ეტაპი იწყება ჩვენი ავტორების ცხოვრებაში. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი, კომპოზიტორი, ლიბრეტოს ავტორი და ასე შემდეგ მიიღებს არსებულ ჰონორარს, რაც დღემდე არ ხდებოდა. ეს ჰონორარები გადაერიცხება საავტორო უფლებათა ასოციაციაში, რომელიც ასოციაციის მეშვეობით გაუნაწილდებათ ავტორებს. Там, мимо чего я сказал, первый дам, сакмод, мишнелоу, он